მოგესალმებით, ეთერში მთავარი მსოფლიოში და მთავარი მსოფლიოში ვართ დღეს ჩვენ. ესეა, ანუ დღეს ვერ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ხდება საერთაშორისო პოლიტიკაში, იმიტომ რომ დღეს ჩვენი საგარეო პოლიტიკა წდება და ამიტომ მაქსიმალურად აქცენტი გვაქვს დღევანდელ გადაცემაში ჩვენზე. ჯერჯერობით რუტინას ვერ უბრუნდებით და რუტინის ნაწილი რო აღვადგინოთ მთავარი მსოფლიოში იმ ფორმატით, როგორიც ჰქონდა. მაგრამ დღეს ვისაუბრებთ იმ მდგომარეობაზე და იმ გამოხმაურებებზე, რომელიც აი ყოველ 5 წუთში ერთხელ ახლდება, განსაკუთრებით სანქციებთან დაკავშირებით. არის სხვადასხვა გამოხმაურება და არის ახალი განცხადებები. ყურად აი ეს მიყოლაც კი ჭირს, იმდენად ბევრი განცხადება იწერება ამ რამდენიმე დღის გვოლო რამდენიმე დღის განმავლობაში. მაგრამ მე მინდა ასე დავიწყო ჩვენ ხვალინდელი დღით, 26 მაისით, მარშით, რომელიც იგეგმება, და მინდა ვისაუბროთ იმაზე, რომ არასოდეს საქართველოს უახლეს ისტორიაში არ ყოფილა ისე პირველი რესპუბლიკის იდეები აღორძინებული, პირველი რესპუბლიკის გმირები აღორძინებული, როგორც ხდება ეს დღეს. და ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი, რაც ხდება და რაც ალბათ საფუძველს ჩაუდებს მესამე რესპუბლიკის დაარსებას, რადგან კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მეორე რესპუბლიკის სუვერენიტეტი ფაქტობრივად ჩვენ წაგვართვა ივანიშვილმა და ის გვაქვს ხელახლა დასაბრუნებელი და მართლაც ახალი რესპუბლიკა გვაქვს, მესამე რესპუბლიკა გვაქვს შესაქმნელი, რომელიც სწორედ პირველი რესპუბლიკის ღირებულებებს, იდეებს, მისწრაფებებს და უცნებებს დაეფუძნება. შესაბამისად დღეს გადაცემაში ამ ორი მიმართულებით ვისაუბრებთ, რა გამოხმაურებებია ამერიკიდან და ევროკავშირიდან. და 26 მაისზე დღეს ჩვენთან სტუმრად არიან გიორგი კანდელაკი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის პროექტების მენეჯერი, ირაკლი გაბიძაშვილი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, ასევე ზურა ბატიაშვილი, ანალიტიკოსი და საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, გიორგი ლოლაძე, რეალ პოლიტიკის ანალიტიკოსი, რომელიც ოდნავ მოგვიანებით შემოგვიერთდება. და გადაცემის მეორე ნაწილში გვეყოლება ლაშა შაკულაშვილი. ლაშას თქვენ იცნობთ ჩვენი გადაცემებიდან. ის იყო ჩვენი ძალიან ხშირი სტუმარი ისრაელი ჰამასის ომზე და ძალიან ხშირად გვერთვებოდა ისრაელიდან. ის დღეს არის საქართველოში, რადგან ფიქრობს, რომ ისი როგორც საქართველოს მოქალაქის დღეს ვალდებულებაა, რომ იყოს აქციებზე და ამ აქციებზე დასასწრებას ჩამოვიდა. გუშინ პირველად ვნახე ცოცხლად ამ აქციაზე, შინდა ძალიან მნიშვნელოვან აქციაზე და გადავწყვიტე, რომ აუცილებლად მომეყვანა დღეს გადაცემაში და მასთან ერთად ბევრ საინტერესო თემაზე გვესაუბრა და ასე რომ მე მგონი თქვენც მოგეწონებათ მასთან საუბარი. მოკლედ ვიწყებთ პირველ ბლოკს და გიორგის მინდა სწორედ ამ 26 მაისზე ვკითხო. მართლაც აი წარმოუდგენელია ამ ახალგაზრდებმა როგორ ბუნებრივად ყოველგვარი ძალდატანების გარეშე აღორძინეს ეს პირველი რესპუბლიკის იდეები. ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობდით გიორგი ამაზე, რომ ჩვენი დამოუკიდებლობის, ჩვენი როგორც ერი სახელმწიფოს ფესვები არის პირველ რესპუბლიკაში. იქ აქვს უამრავი რამ, რითაც შეგვიძლია ვიამაყოთ და აი ამ ფესვებზე უნდა დავაშენოთ ჩვენი მომავალი და სამწუხაროდ ვარდების რევოლუციის შემდეგაც ვერ მოხერხდა ამ ფესვების გამოცოცხლება, ვერ მოხერხდა ამ კავშირის აღდგენა. და ეს და ამაზე ვლაპარაკობდით, რომ რამდენად არასწორი იყო ის, რომ ჩვენ ამ ფესვებს არ დაუბრუნდით და უფრო ღრმა წარსულში დავიწყეთ რაღაცა ფესვების ძიება, იმიტომ რომ როგორც ერთ სახელმწიფოს ეს პირველი რესპუბლიკის გამოცდილება გვჭირდება და ძალიან ბევრი რამ, რითაც შეგვიძლია ვიამაყოთ. და ეხლა თითქოს ამ გმირების, პირველი რესპუბლიკის გმირების და მათი ოცნებების ახსრულება ხდება და ეს მოხდა ძალიან ძალდაუტანებლად ამ ახალგაზრდების მხრიდან და ამ აქციების მთავარი ესეთი ლოზუნგიც ხო ეს არის, რომ გავიმარჯვებთ სახელოვნად მარო მაყაშვილის სიტყვები. და მართლაც ამ ახალმა თაობამ მოიტანა ეს და ასეთი ფორმა მისცა ამ აქციებს და ხვალინდელი 26 მაისის მარშიც სწორედ იმ ადგილზე ჩატარდება, სადაც 1919 წელს
ხალხს ჩატარდა 26 მაისის მარში, ანუ ფილარმონიიდან ვაკის სახალხო ზეიმი და ეს ძალიან ცნობილი კადრები მეც მინე ახალგაზრდა გოგოების ეს ძალიან ცნობილი კადრებიც. შევარდენის საზო სპორტ საზოგადოება შევარდენის. ხო, ეს ნახოთ თუ შეიძლება ეს კადრები შემდეგ. კი. ხო, მადლობა. მართალია, ასეთ აი ეხლა ხდება რაღაცნაირად აღდგენა ამ კავშირისა პირველ რესპუბლიკასთან. ის რომ აქამდე ვერ მოხერხდა ეს სამწუხაროდ ამას აქვს ახსნა, იმიტომ რომ ჯერ 70 წელი ტოტალიტარიზმის და კოლექტიური მეხსიერების დანაწევრების ფრაგმენტაციის ამოშლის ამ ხალხისა არის დიდი დრო არის, ერთ თაობაზე მეტია, ხო? და ამავე დროს ვარდების რევოლუციის შემდეგ ამაზეც გვისაუბრი არაერთხელ, სამწუხაროდ დღევანდელთან შედარებით ვერ უფრო ნაკლები ცოდნა არსებობდა პირველ რესპუბლიკასთან და ამ მოდერნულ დემოკრატიულ გამოსდემ, რა თქმა უნდა, ბევრი გმირის ამბავიც მნიშვნელოვანია, მაგალითად მარომაყაშვილის როგორც უკვე აღვნიშნეთ, მაგრამ პირველ რიგში პირველი რესპუბლიკა და რასაც 26 მაისი განასახიერებს არის არა მხოლოდ დამოუკიდებლობა, არამედ დემოკრატიული გამოცდილება. იმიტომ რომ 26 მაისი ასეთ სიმბოლოდ არსებობდა, სანამ მას გაანადგურებდნენ, იყო სიმბოლო როგორც თავისუფლების, მაგრამ დემოკრატიისაც, თავისუფლების განსხეულებული დემოკრატიულ საპარლამენტო რესპუბლიკაში, საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში, რომელიც გაანადგურა საბჭოთა რუსეთმა და სტალინმა, ამაზეც ბევრი გვისაუბრია. ხვალ გვაქვს ჩვენ სამსააზე ლიტერატურის მუზეუმში ჩვენი ერთ-ერთი გამოცემის, ახალი გამოცემის ხელახლა გამოვეცით დამფუძნებელი კრების წევრთა, ესე იგი დეპუტატების შესახებ ფუნდამენტური კვლევა და ამ წიგნის გამოცემამდე საინტერესოა, რომ საქართველოს დემოკრატიულად არჩეული პირველი პარლამენტის წევრთა სიაც კი არ იყო ცნობილი და ალბათ განა რამ შეიძლება განასახიეროს ყველაზე უკეთ ის მასშტაბი ჩარევისა ჩვენ სოციალურ ქსოვილში, რამ ესე იგი რაც საბჭოთა რეპრესიებს და ამ ტოტალიტარულ რეჟიმს მოყვა, ალბათ ყველაზე უკეთესი ესეთი ცალკეებული მაგალითი არის დამფუძნებელი კრების, ანუ პირველი დემოკრატიული არჩეული პარლამენტის წევრთა ბედი. 108 ადამიანი 1921 წლის ოკუპაციის მომენტში, ხო 130 წევრი იყო და პარლამენტში 129 ადამიანი იყო, ვინც იყო მოქმედი ან ყოფილი პარლამენტის წევრი, იმიტომ რომ შუალედური არჩევნებიც იყო, 108 ადამიანი დარჩა, ესეც მითია რომ ყველანი გაიხსნენ და ასე შემდეგ. 108 ადამიანი დარჩა და ამ 108 ადამიანიდან დახვრიტეს საბჭოთა რეჟიმმა, სიკვდილით დასაჯა 51 პარლამენტარი და 37 გადაასახლა, საიდანაც 5 დაიღუპა გადასახლებაში. ამაზე მეტი, ანუ გენოციდი არის, ხო, ფაქტიურად. და აი ეხლა სწორედ ჩვენ უნდა აღვადგინოთ ეს კავშირი და ხვალინდელი დღე არის შესანიშნავი შესაძლებლობა იმისა, რომ აი სწორედ ამ აქციების და ჩვენი დღევანდელი ბრძოლის კონტექსტში შემოვიტანოთ ის ნამდვილი 26 მაისი, რომელიც იყო რაღაცნაირად ესე ამოშლილი ჩვენი კოლექტიური მეხსიერება. ხო, ზურა თქვენს მინდა ამაზე კითხოთ, ანუ რამდენად აი ეს ამ კავშირის შედუღაბება ეხა რამდენად მნიშვნელოვანია? რაც შეცახსენე, უფრო ძველ ფესვებს ვეძებით, იმ ფესვებიდან მოვდივართ, ოღონდ ის ფეოდალური საზოგადოება იყო. 26 მაისი არის სიმბოლო იმისი, რომ იგივე ადამიანი მხოლოდ დამოუკიდებლობა არა, ადამიანის უფლებების მდგომარეობა, აი ასევე ქალთა უფლებები, ანუ ბევრ ევროპულ ქვეყანაზე ადრე საქართველოში მიეცა ქალებს უფლება არამხოლოდ არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა, ანუ ყოფილიყვნენ არჩეულებიც და საერთოდაც პირველი მუსლიმი ქალი დეპუტატი საქართველოში. თვითმმართველობის წევრი, დემოკრატიულად არჩეული მუსლიმი ქალი სოფლიოში. ესეც მართლა ასე იყო, ეს დეტალი. კი, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს დეტალი რატომ აქვს? და ასეთი ბევრი რამ და ეხლა აი გარკვეულწილად უბრუნდებით 26 მაისს ისევ და ეს ჩანს ამ საპროტესტო მიტინგებზე, დემონსტრაციებზე, იქ შეკრებილი ხალხიც, როგორც 26 მაისს ვინც ხელი მოაწერა საქართველოს დამოუკიდებლობას, იდეოლოგიურად ძალიან განსხვავებული და მათ შორის არსებობდა
ერთი რაც აერთიანებდათ მათ ეს ქვეყანა იყო ამ ქვეყნის სიყვარული იყო თორე იქაც იყვნენ სოციალ-დემოკრატები ეროვნული დემოკრატები ანუ მემარჯვენე მემარცხენეები მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო რომ თან ერთ მთავრობაში კონდ მუშაობის გამოცდილება დაგროვდა ხო ისტორიაში ჯერჯერობით ერთადერთი მე ეს წელს შეიძლება მაგრამ ჯერჯერობით ერთადერთი კოალიციური მთავრობა არსებობდა 1918 წელს ხო და ეს გამოცდილამდე არჩევნებამდე და ოღონდ ეხლა სიმძიმე ის არის რომ 1921 წელს რეალურად ეხლა ხდება და ჩვენ ეს ქვეყანა გვაქვს დასაბრუნებული 26 მაისი გვაქვს დასაბრუნებული. სხვათა შორის ბედის ირონია არის 1921 წელს 26 მაისი ბოლშევიკებმა აღნიშნეს. იმდენად დიდი იყო ამის მნიშვნელობა რომ ვერ შეძლეს საერთოდ გაუქმება პირველ წლებში. ჩვენ ეს უნდა აღვადგინოთ, ეს უნდა მოხდეს მათ შორის სიმბოლურად ხვალაც ამ შეკრებაზე და ამ სვლელობაზე. ეს იქნება ჩვენი დაბრუნება, ჩვენი საზოგადოების დაბრუნება იმ 26 მაისთან, რომლის მემკვიდრეებიც რეალურად ჩვენ ვართ და ამას საქმით დაამტკიცებს ქართული საზოგადოება. დარწმუნებული ვარ, რომ მაშინ 26 მაისი და ეს დამოუკიდებლობა რომ არ გაუქმებულიყო, ჩვენ ახლა უკვე იქნებოდით ნატოშიც, ევროკავშირშიც და იქნებოდით ერთ-ერთი დაწინაურებული ქვეყანა თვითონ ევროპაშიც. ხო და მე სულ მახსენდება ამ დროს ნოე ჟორდანიას ეს ცნობილი სიტყვები, როდესაც მან წყალგამყოფი გიორგი ლოლაძე შემოგვიერთა დაგვიანებული სტუმარი და ნოე ჟორდანიამ მაშინ თქვა და ესეთი მაშინ გაჩნდა კაფიო წყალგამყოფი რუსეთსა და ბოლშევიკურ რუსეთსა და პროდასავლურ საქართველოს შორის, როდესაც მან თქვა რომ რუსეთმა ბოლშევიკებმა აირჩიეს ბარბაროსული გზა აღმოსავლეთის აღმოსავლური ბარბაროსების გზა და ჩვენი გზა არის ევროპაში ჩვენი გზა მიდის ევროპისკენ და ჩვენ შორის არის დიდი წყალგამყოფი ამ თვალსაზრისით და აი ზუსტად აბსოლუტურად ერთ-ერთი მეორდება მაგრამ წარმოუდგენელი ბედის ირონია ის რომ 21 წელს როცა ჩვენ დავკარგეთ დამოუკიდებლობა მაშინ ვიბრძოლეთ თავგანწირვით იმისთვის რისი მოპოვებაც ფაქტობრივად არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური ვითარება ისეთი იყო, რომ ჩვენ დავრჩით მარტო ბოლშევიკური რუსეთის პირისპირ და დღეს გვაქვს აბსოლუტურად სხვა მოცემულობა. დღეს ევროკავშირი გვეუბნება, რომ ოღონდ თქვენ მოიქეცით კარგად, აგერ ევროკავშირის კარს ფართოდ გიღებთ. ამერიკა გვეუბნება, რომ ოღონდ თქვენ მოიქეცით კარგად და ის რაზედაც 3 5 6 10 წლის წინ ოცნება გეგონათ მიუწვდომელი, რომ ვიზა ლიბერალიზაცია მოხდეს, ჩვენთან სავაჭრო ურთიერთობები გაადვილდეს, ჩვენი დახმარება გაიზარდოს, ხო? აი ამას ამ ყველაფერს მოგცემთ. ანუ ფაქტობრივად როგორც წინაგადაცემაში თქვი, ჩვენ გვაქვს მომავალი ან ძალიან ბნელი ან ბარბაროსული მომავალი, მომავალი, ან ძალიან ნათელი მომავალი და ძალიან იშვიათად არის და უნიკალური შემთხვევა, როდესაც ასეთი არჩევანი გაქვს, როგორც წესი არჩევანი ყოველთვის პოლიტიკაში არის ცუდი ან და შედარებით კარგი, ან უარესი, აი ესეთი, მაგრამ აი ესეთი არჩევანი აი მართლაც უნიკალურია. და მინდა რომ ირაკლიმაც ამაზე, ამ ფესვებზეც გააკეთოს აქცენტი, ხო? ნამდვილად, ალბათ ხალხო ყველაზე განსხვავებული 26 მაისი იქნება საქართველოსში და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი გამოვა და შემოვერთდება ამ შეხვედრას მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება. კარგი არის რომ ჩვენ ხვალ კიდევ ერთხელ ზეიმობთ საქართველოს დამოუკიდებლობას, მაგრამ ამავდროულად დამოუკიდებლობის ზეიმთან ერთად ჩვენ კიდევ ვიბრძვით ქვეყნის თავისუფლებისთვის. და ალბათ ყველაზე მეტად საქართველოს პოლიტიკურ დისკურსში შინაარსობრივად 26 მაისის და 18-21 წლების პოლიტიკური იდეალების შემოსვლა ხდება სწორედ ახლა აქ, როდესაც გახვალთ თბილისის ქუჩებში. სავსე არის ამბროსი ხელაიას, ქაქუცა ჩოლოყაშვილის, მარო მაყაშვილის სხვადასხვა ციტატებით. ეს ნიშნავს, რომ ქართველ ახალგაზრდებს ძალიან კარგად ესმით და იციან ის ღირებულებები და ფასეულებები, რისთვისაც 1918-21 წლამდე იბრძოდნენ ეს ადამიანები. და სწორედ როცა ვამბობთ, რომ საქართველო ევროპაა და ჩვენ ვეკუთვნით ევროპას, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი სწორედ არის ის პოლიტიკური ვითარება და კლასი, რომელიც იყო 1918-21 წლების საქართველოში, რომელიც მაშინდელი სტანდარტებით ძალიან წინ იყო. ბატონ მაზურავა ახსენა ერთ-ერთი მაგალითი ამისი,
Машиндел Европастан матшоурис, имтор сакартвело иго, машин пирвели квекана родитас социал-демократил партия, рогорц асети хелисуфлебаши иго, да дрес вицит ро ძალიან европул квеканаш матшоурис гавдинавис квекнеби социал-демократил ძალიან ძალიან слабрат ариан, да ратмандо ჩვენს ყველაფერი ვაძლევს იმის წმენას, რომ ეს ბრძოლა არის ჩვენი გასაგრძელებელი, მიუხედავად ამ 60-იან წვეტისა. Ჩვენ არ დაგვიკარგავს ეს კავშირი მათთან და ეს ყოველ დღეს დასტურდება აქციებზე და იმ ახალგაზრდების მიერ, რომლებიც გამოდიან ყოველ დღე თბილისის ქუჩებში და ნამდვილად ეს ბრძოლა არის გასაგრძელებელი, ბოლომდე მისაყვანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხვალ 105 წლის თავზე ცნობილი მსვლელობიდან კიდევ უფრო მეტი გამოვალ საქართველოს თბილისის ქუჩებში. ძალიან ემოციური იქნება ხვალინდელი დღე ჩემი ხმარწმენ. მე ხშირად მომესმა კითხვა, რატო დაიგეგმა მსვლელობა ფილარმონიიდან ვაკის პარკამდე. Да родисас ყველამ გაიგო ამ შინაარსი და სიმბოლური დატვირთვა, რა თქმა უნდა, ძალიან ყველა ამას ახტოვანებით შეხვდა და ალბათ იმ გზას როცა გავივლით ჩვენ ერთად, კიდევ უფრო გავიაზრებთ, რასთან გამკლავება უწევდათ მაშინ ჩვენს წინაპრებს. კი ბატონო, და ეხლა რადგან გიორგი შემოგვიერთდა, ამ გზაზე ვლაპარაკობდით ბარბაროსული გზის არჩევაზე, რომელიც მაშინ აირჩია ბოლშევიკურმა რუსეთმა, მაგრამ ეხლა ეს ბარბაროსული აღმოსავლური გზა აირჩია საქართველოს ხელისუფლებამ და პირველად, მე მგონი ჩვენს ისტორიაში საქართველოს ხელისუფალი მოხვდა გარიყული ლიდერების, ზოგ ტერორისტად აღიარებული ლიდერების გარემოცვაში, გულისხმობ ირანის პრეზიდენტის რაისის დაკრძალვაზე ჩასვლას, სადაც არცერთი ევროპული ლიდერი არ ყოფილა, სადაც იყო შეძახილები სიკვდილი ამერიკას და სიკვდილი ისრაელს და ასე სადაღმოჩვდით ჩვენი საგარეო ურთიერთობების თვალსაზრისით, გიორგი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. თქვა უნდა ძალიან მძიმე სანახავი იყო. ეხლა საერთაშორისო ურთიერთობებში და სახელმწიფოებს შორის ურთიერთობებში, როდესაც ტრაგიკულად გადაიცვლება ლიდერი, მისამძიმნება ჩვეულებრივი ამბავია გულისხმობ განცხადების გამოქვეყნებას. ხო, ეს სტანდარტია, ეს ყველამ გააკეთა ამერიკის ხელისუფლებამ სხვა ქვეყნების ლიდერებს, მაგრამ ესეთი მაღალი დონის წარმომადგენლობით გასვენებაში ჩასვლა თან იმ პერიოდში, როდესაც ირანი არის საერთაშორისო იზოლაციაში, იმ პერიოდში, როდესაც ირანი არის ცივილიზაციურ ომში შესული, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან და დასავლეთთან და ისრაელთან, ასევე ირანი ჩართულია უკრაინის წინააღმდეგ ომში პირდაპირ. ის უბრალოდ ხას კი აუჭერს აწყვის დრონებს, შესაძლოა ბალისტიკურ რაკეტებსაც და ჩვენ მორალურად სხვა მხარეს გვაყენებს. ეს აქ თავალგობრია. მეორე არის ის, რომ თუ ჩვენ გვინდოდა დელეგაციის გაგზავნა, ეს შეიძლება ყოფილიყო ბევრად დაბალი დონის დელეგაცია თანამდებობის პირების თვალსაზრისით და არა პირადად პრემიერის ჩასვლა. და მესამე ასევე ძალიან ძიმე სანახა, ეს ხა დამთხევა იყო, შეიძლება არ მოხდა და განზრახ, მაგრამ ჩვენი და რუსეთისთვის ფინალები ერთ ეზონ ჩაფლინ და აეროპორტში და ერთი და ერთმანეთის გვერდით დავინახეთ, ესეც ძიმე სანახავია. და ვინ იყვნენ ეხა იქ, ესეც საოცრებად უნდა აღინიშნოს, ხო? იქ იყვნენ ჰამასის ლიდერები ჩასული, იქ იყვნენ ახლო აღმოსავლეთის ის აქტორები ჩასული, რომლებიც ამ ერთგვარი ბოროტების ღერძის წარმომადგენლები არიან, რომელზეც უკვე მთელი დასავლეთი საუბრობს. ხო, იმიტომ ეს ღერძი ერთმანეთთან აყალა დაკავშირებული. ეს ღერძი შეიკრიბა რაისის გასვენებაში. ირანის კონტროლებადი ძალები ახლო აღმოსავლეთში და მეორე არის ამათის შორიდან მხარდამჭერი რუსეთი და ესენი ერთმანეთს ეხმარებიან, ისინი უკრაინაში ეხმარებიან რუსეთს, რუსეთი მათ ბირი ბადან პირდაპირ ეხმარება ახლო აღმოსავლეთში არსებულ ცივთუცხელომებში. ამიტომ ну да ам ყველაფერსო თავი დავანებოთ, აი ცოტა შოვიდან რომ დავინახოთ, სადაღმოჩნდა საქართველოს, ხო, რა ჭირდება საქართველოს, ვისთან ურთიერთქმედებით და ვისთან მოკავშირეებით მიიღებს მედბენეფიტს დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებთან, რომლებსაც და ორგი და იმ ორგანიზაციებთან, რომლის კომისლებსაც ჩვენ ყოველთვის მუქარას ვაბრალებთ, თუ ირანთან, ჰეზბოლასთან, ჰამასთან და იმ ორგანიზაციებთან, რომელთანაც არც რაღაც ისტორიული და იდეური კავშირები გაგვაჩნია და რაღაცნაირი ბმა, თუ იმასთან, სადაც მთელი სოფლიოს სიმდიდრე განვითარება, ტექნოლოგიური მიღწევები. ამიტომ ჩემი აზრით ძალიან ძიმე სანახავი იყო ეს ჩემთვისაც და ალბათ საქართველოს. რაღაცნაირად საქართველოს თითქოს ამ
Proxy ძალა გაჩნდა ამ ბოროტების ღერძის წამყვანი ქვეყნების, ხო, ეს რაღაცა ხა ღერძის მთავარი ქვეყანა საქართველოს თავისი მასშტაბებიდან გამომდინარე ვერასოდეს ვერ იქნება, მაგრამ აი ამ ფაქტობრივად ეს ცივილიზაციური დაპირისპირება, რომლის ხაზი დღეს გადის უკრაინაში, ამ გასვენებაში ჩასვლით ასეთი რაღა პრემიერ-მინისტრის დონე იყო ფაქტობრივად წარმოუდგენლად დიდი პოლიტიკური განაცხადი, ხო? გახსოვთ შინაგან საქმეთა სამინისტრომაც და ქართული ოცნების წევრებმაც ბრიფინგები რომ ჩაატარეს, სადაც დასავლეთში აქციები როგორ იშლება ამაზე ისაუბრეს, იქ პირდაპირ ხალხი დაუჭირდეს ამ ჰამასის მხარდამჭერ სტუდენტებს ამერიკულ უნივერსიტეტებშიც და ესეც ერთგვარი ნიშანი იყო საითკენ უბერავს ქარი. და რაც შეეხება ამ ზოგად ვითარებას, ყველა კარგად უნდა დავფიქრეთ, სადა მოჩნდა ჩვენი ქვეყანა და გვინდა თუ არა ვიყოთ რაისის, ისმაილ ხანიეს და ამ ადამიანების გვერდით, თუ გვირჩევნია ცოტა გავითარებული და ნორმალური ქვეყნების გვერდით იყოს საქართველო. და ერთი დეტალიც დავამატოთ ახან, კი ახსნა კი არ ჭირდება იმას, მაგრამ რა დღეშია ირანი და დასანქცირებული ქვეყნები და საერთაშორისო პარიად გამოცხადებული ლიდერები, ფაქტობრივად რომლებიც ანტერორისტულ ორგანიზაციებს წარმოადგენენ, ან თვითონ არიან ტერორისტული სახელმწიფოს ლიდერები რუსეთის შემთხვევაში, ეხა ირანის შემთხვევაშიც ასეა, ნუ ჰეზბოლაზე და ჰამასზე საერთოდ ლაპარაკი აღარა მაქვს, მაგრამ თვითონ ქვეყანა რა მდგომარეობაში იმყოფება, ის დეტალიც მიანიშნებს, რომ ამ რაისის ვერტფრენის ჩამოგდება განაპირობა იმან, რომ ეს სანქციების გამო ვერტფრენი იყო იმდენად გაუმართავი. შაფის ნაყიდი იყო, შაფის ნაყიდულობდა ხოლმე. უახლეს ტექნიკას წარმოედგინეთ, ეხლა როდინდელი არის, რამდენი ხანია მას შეკეთება უბრალოდ ვერ შეძლეს, იმის გამო რომ სანქციების ქვეშ უწევს ირანს ხოლმე. და ერთ პატარა დეტალს კიდე დავამატებდი. კობახიძე არაფერებდა ირანში წასვლას. ამის ნიშანი იყო ის, რომ საელჩოში და იქ გააკეთა ჩანაწერი, თუ დიპლომატიაში ასე არის, შემდგომ ჩანაწერი ერთგან აკეთებ და მე იქ მე ქვეყანაში აღარ მომიერებდი. ანუ ინსტრუქცია მიიღო, რომ სასწრაფოდ უნდა წასულიყო და ეს მოხდა ნაუცბათევად. სხვისი მითითებით წარმოგიდგინეთ, ვინც გინდა იყოს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ვერ განაგებს თავის საკუთარ ვიზიტებსაც კი, იმდენად არის დამოკიდებული. და ის, როდესაც თქვენ ახსენეთ, რომ ფოტოზე ერთად მოხვდა და შემდეგ სასწრაფოდ აიღო, ხო, ადმინისტრაციამ ის ფოტო, ეს პირდაპირ იმაზე მიუთითებს, შეუძლებელია, რომ მათ შორის შეხვედრა. მაგრამ ესე ძალიან საინტერესო დეტალია, კი ბატონო. ეს გავამახვილე, მე წყვეტება სამ რა კონტექსტში აღმოჩნდა საქართველოს გარდა რაისის დაკრძალვის ცერემონიისა, მეორე კონტექსტია, აი, როცა ჩავხედავთ ამერიკის მიერ სანქცირებული სახელმწიფოების ან მთავრობების ან იქ ყოფი ოლიგარქების სიას, რომელ ქვეყნებს წარმოადგენენ, ეს და იქ ნახავთ კუბას, ირანს, ვენესუელას და ასე შემდეგ და აი ამ სიაში საქართველოს აღმოჩენა ნიკარაგუას და ძალიან გრძელი და სუდი სიაა და იქ ჩვენი აღმოჩენაც ძალიან სევდიანი ამბავია. კი, მაგრამ იმედია ეს დროებით იქნება. დროებით იქნება. ხო, ეხლა მოდი მაგის მაგ კითხვა მინდოდა, დღეს კალაძემ თქვა, რომ ესენიო პარტნიორები და მეგობრები კი არა, მტრები ყოფილანო მას შემდეგ, რაც პირველი კომენტარი გააკეთა სანქციების გამოცხადების შემდეგ. ესე იგი, ფაქტობრივად ეს იყო დაანონსება და ეს იქნება გრძელი პროცესი. მოდი ეს პროცესიც აღწეროთ, როგორ შეიძლება რომ გამოიყურებოდეს, გიორგი, იმიტომ რომ ეხლა ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ნუ ჯერ იყო რაღაცა, ჯერ არის დაზაფ ფრის პერიოდი, როდესაც ყველამ უნდა იფიქროს, რომ არიან თუ აი ვინ მოხვდნენ ამ სანქციების სიაში. მე მგონი ეს პერიოდი ცოტა უნდა გაიწელოს, რომ უფრო მეტი სიამოვნება მიიღონ ამ ადამიანებმა პროცესისგან. ერთი უნდა თქვა, რომ რაც გუშინ შემოიღო შეერთებულმა შტატებმა, ეს არ არის სანქციები. ეს არის სავიზო შეზღუდვები, ეს არ არის სანქციები. სანქციები იქნება თუ გადალახავენ ვეტოს მაშინ. ხო, ანუ ეს არის ჯერ ჟურნალის და ანონსება და კინო იქნება მე. ხო, რა თქმა უნდა, ამითი მიუხედავად იმისა, რომ ანუ თავარი მაინც არის რა მოხდება ქუჩაში, ეს სავიზო შეზღუდვები შესაძლებელი გახდა მხოლოდ ჩვენი საზოგადოების მედეგობის და წინაამდეგობის და ქუჩაში ამდენი ხნის განმავლობაში დგომის გამო, ამის გარეშე არაფერიც არ იქნებოდა და არაფერიც არ იქნება. ეს ამ თავარი და ეს შეზღუდვები არის აღიარება იმისა, რომ ჩვენი ხალხის შეუდრეკელობას ცივილიზებული სამყარო ხედავს და აფასებს.
და ნამდვილი სანქციები თუ ისინი მზათარიან იქნება შემდეგ როდესაც ჩვენ და რა იქნება გადასარევა წერია როგორც წარმომადგენელთა პალატაში ასევე სენატში დარეგისტრირებულ კანონ პროექტებში და არავის არ შეეშალოს ევროპარლამენტისგან განსხვავებით რომლის რეზოლუციასაც საგარეო პოლიტიკაში საკონსულტაციო სახე აქვს ამერიკის პარლამენტში ანუ კონგრესში ანუ კანონად იქცევა როცა მიიღებენ ამ დოკუმენტებს ეს იქცევა კანონად და იქ წერია გადასარევად განსაკუთრებით სენატის და სენატის დოკუმენტ დრაფტში ესე იგი კანონ პროექტში რა იქნება ეს არის აეკრძალება ამერიკულ ბიზნესებს ყოველგვარ საქმიან ურთიერთობაში შესვლა ამ ადამიან არა მხოლოდ ამ ადამიანებთან დაკავშირებულ კომპანიებთან არამედ მათი ოჯახის კომპანიებთანაც და რამდენსა აქ ბიზნესები რომელიც სრულად არის ინტეგრირებული საერთაშორისო ფინანსურ სისტემაში და მათ რა ვიცი თუ არიციან წაიგითხონ ერთ-ერთი გვერდი რა გავლენა აქვს შეერთებულ შტატებს საერთაშორისო ფინანსურ სისტემაზე და აქ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია საუბარი ასევე იმ ბიზნესებზეც რომლებიც ხელს უწყობენ რუსეთის გავლენის და საქართველოსში ბიზნესებზეც და კარგად ვიცით რომელი დი ანუ დიდი ბიზნესისთვის საქართველოსში სტატუს ხო რა თქმა უნდა ბიზნეს ყოველთვის აინტერესებს სტაბილურობა და ასე შემდეგ მაგრამ დღეს უკვე შეიქმნა ისე იმგვარი სიტუაცია როცა სტატუს ქო შენარჩუნება არის საზიანო ბიზნესისთვის დიდი ბიზნესისთვის, იმიტომ რომ საქართველოს არ არის ბელარუსი, საქართველოს ეკონომიკა მაინც მიხვდება რომ დამოკიდებულება რუსეთზე გაიზარდა, მნიშვნელოვნად მაინც ძალიან ინტეგრირებულია სოფლიო ეკონომიკაში და სოფლიო ფინანსურ სისტემაში და რა ვიცი, მათი არჩევანია, მათ უნდა და მათი ოჯახის წევრებს და არ ჩამოთვლი ხო, მათ ყველამ კარგად ვიცით, მათი ოჯახი მათ შორის აგერ ამ პერსონის ოჯახის წევრის ესე იგი ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებით მათ უნდათ რომ გაეჭედოთ და ჩამოეშალოთ ეს ბიზნესები მათი არჩევანია ჩვენ ამაში ხელი რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეუშვა ვინ ოჯახის წევრს ლაპარაკო რა უნდა ჩამოთვალოთ დასანქცირებული მე მგონი ყველა უნდა ჩამოთვალოთ სახელები და გვარებით ეხლა და არავის არა თუ ვინმე კონკრეტულად გვახსენდება თორემ სია 84 დეპუტატი რო იქ არის და ივანიშვილი და ესა იქ ვინ არის კიდევ ვიზა და მასტერკარდი რომელი ქვეყნის კომპანიებია ხო არ შევახსენოთ მათ და საბანკო ბარათებს რო ვერ გამოიყენები და ფულს რო ვერ გადარიცხავენ უნივერსიტეტ და ასე შემდეგ ხო რა ვიცი პარტნიორები გამოეცლება და ასე შემდეგ იმიტომ რომ მათ რა ვიცი თუ უნდათ ეს მაგრამ თავი რა არის და რას გვაჩვენებს ეს ამავე ამაზე ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის ის და ეს მართლა სამასხაროა კალაძის დღევანდელი კომენტარით ისინი თავს სამასხაროდ იხდიან უბრალოდ თავი არის ის რომ ეხლა შეიძლება მათ საზოგადოების გარკვეული ნაწილი შეცდომაში შეიყვანეს ამ რაღაც ნაწილი რა თქმა უნდა უმრავლესობა და ეს ჩანს ქუჩაშიც არის სრულად წინააღმდეგი ამ რუსული კანონის და რუსული რეჟიმის მაგრამ რაღაც ნაწილი მათ აი ამ პროპაგანდის ნიაღვარით შეიყვანეს შეცდომაში მაგრამ აი ეხლა გამოჩნდა რომ საქართველოს ესე იგი და ჩვენსა და ევროკავშირში გაწევრიანებას ჩვენსა და ნატოში გაწევრიანებას შორის ნატოს არ უნდა დაიწყოთ დგას აი ეს რეჟიმი დგას ივანიშვილი და მისი მსახურები და ანუ საქართველოს სამშვიდობოს გასვლას ხელს უშლის ეს რეჟიმი ძალიან მარტივად გასდა კარგად თუ შეიძლება რომ ესე იგი აქ რაღაც სულ დაუარეს არჩევანზე არ ერთსაუბრი ან იქნება ჩვენი მომავალი ძალიან კარგი ესე იგი საქართველოს იქნება ევროკავშირის წევრი იქნება ნატოს წევრი და ყველა ის ესე იგი სარგებელი და სიკეთე და მათ შორის უსაფრთხოება რაც ყველაზე მეტად ჭირდება და მშვიდობა ჩამოთვლილია აგერამ კონგრესმენ უილსონის მეგობარი აქტში კერძოდ მაგალითად ექნება უიზო მიმოსვლა ამერიკასთან მაგალითად ან იქნება რუსეთის პროვინცია და ან აქ იულიან კადიროვიზაცია მოხდება და არავის არ უნდა აი მხარებასაც ხო და აი ამ ხალხს მაგათაც არ უნდა ეგონოთ რომ მათ დალხენილი ცხოვრება ექნებათ აქ ჩამოვლენ კადიროველები ამ თავის გელენდვაგენებით იგრიალებენ თბილისის ქუჩებში და ვისაც უნდა თავში წამოარტყავენ ხეს მოკლედ ჟარგონი რომ ვისაც უნდა იმას დააჩმორებენ ვისაც უნდა მაგ ხარებასაც დააჩმორებენ კადიროველები და ეგ უნდათ მაგათ არა ჩვენი ხალხის უმრავლესობას მათ შორის უცნების მხარდაჭერების უდიდეს ნაწილს კადიროვიზაცია საქართველოსი არ უნდათ და დღეს არჩევანი სწორედ ასე დგას რომ ან ევროკავშირის წევრობა ან კადიროვიზაცია. კი ბატონო და ესეთი მოლოდინი იყო და ეს ხმებიც გამოდის ქართული უცნებიდან რა საკვირველია ხო ყოველას
ჩვენი პატარა წყაროები გვაქვს, რომ ეუბნებოდნენ, რომ იცით რა, აწყლარებდნენ, რომ არ იქნება ეხლა ვიღაცა უილსონმა, ჰელსინკის კომისიის თანათავმჯდომარემ, კონგრესმენმა რაღაცა იდეა. ჩვენ ხუმრობთ, ხო, მერე მოყვა და შემდეგ ის ბეჭედი დაარტყა ბლინკელმა სახელმწიფო მდივანმა და ეს რაღაც ეს დამოკიდებულება იყო, რომ აი ჩვენს ხო გავძვერით და მართალია ისე როგორც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში პუტინი გაძვრებოდა ხოლმე წითელი ხაზების გადაკვეთის შემდეგ, ესენიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გაძრუნენ წითელი ხაზების გადაკვეთის შემდეგ, აი მაინც მივიღეთ სტატუსი, ეხლა ჩვენ მოგვცეს ეს სტატუსი და ხალხს მოგვცეს ეს სტატუსი და არა მათ, მაგრამ ასე ყიდდნენ ამას და ეხაც არაფერი არ იქნება, მერე ტრამპის ხელისუფლება, ტრამპი მოვა და ყველაფერი სხვანაირად იქნება, მოკლედ დიდ დამშვიდების მთელი ესე ვთქვა თეორია ქონდათ, რომელიც ჩამოეშალათ თვალსა და ხელს შორის და რაღაცა არანორმალური სიცილები, რომელიც მოვისმინეთ ანონსებში დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლების, დაბალი წარმომადგენლების მხრიდან, მაღალი წარმომადგენელი დღეს თქოლგით დადიოდა დაცვით და ტიტუშკებით გარშემორტყმულეს ყველა სასაცილო სტუდენტებთან ერთად საოცრება იყო, მაგრამ მაგაზე სამშაბათს ესე ჩამოეშალათ და მიხვდნენ, რომ ძალიან ცუდად არიან. ანუ რას ნიშნავს ამერიკის დაქოქვა პირდაპირ ვთქვათ? მე საერთოდ ფიქრობ, რომ ამერიკელებს არაფერი გეგმა არ ქონდათ ამათთან დაკავშირებით. ამათმა უბრალოდ იმდენად შეაწუხეს დილით წყებოდა ამერიკის კინებით და დღე მთავრდებოდა ამერიკის კინებით, რომ იძულებული გახდნენ ისინიც, რომ და ჩვენც ქუჩაში აქტიურობით იძულებული გახდნენ მათაც დაეკოქათ ეს მანქანა და უნდა აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. საუბარი როცა არის და სანქციებაზე, მაგ ადამიანების გარდა საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შეეხება ეკონომიკური თვალსაზრისით და ეს უნდა გავაცნობიეროთ წინასწარ. ძალიან კარგად თქვა თემურ ჭყონიამ, რომ შეიძლება ვიღაცები რა ჩვენ გავუძლებთ. ესენი არ ვიცი მე როგორ გავუძებს და საერთოდ არ მადანდებს საკითხი და არ ვაძებს. საკითხი არ არის ვიღაცა გასასვენებელი. ქვეყანაზეა საუბარი, თორე ვიღაცა ნიუ-იორკში წავა სელფების გადასაღებად თუ არ წავა, მაგრამ ჩვენ არ გვაწუხებს, მაგრამ ის რომ დასანქცირებული ხელისუფლების პირობებში აქ ბიზნესი აღარ შემოა, სერიოზული ბიზნესი მოხდელობაში, დასავლური ბიზნესი მოხდელობაში, ეს დაარტყავს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს. ეს არის ფასი იმისა, რომელიც უნდა გადავიხადოთ რეალურად, მთლიანად. შეიძლება არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ, მაგრამ ეს ასე არის. განსაკუთრებით მათთვის, ვინც ჯერ ვერ გამოფხიზლებულა და გონია, რომ მას არ შეეხება ჩირგვებში ჩუმა თუ იჯდება, მათ შორის ბიზნეს სფეროებსაც, აი ზოგს სასტუმრო შეიძლება ჰქონდეს, ზოგს სასტუმროსთან დაკავშირებული გვერდები. ფრენჩიზი აქვს მაგალითად. ფრენჩიზი, ხო, ინდისი მაგალითად და ასე შემდეგ. ანუ ბიზნესმენი. აჰა, ლაპარაკობთ ხაკაძეზე. საუბარი არის სხვადასხვა სფეროს დასანქცირებაზე. ხაკაძე ბაზელინი შემომტანი სხვა არ არის. არა, გამორიცხული, მაგრამ ეგეც ჩვენი საქმე არ არის. ხო, არ უნდა რომ ამერიკელი პარტნიორები ყავდეს. ხო, ამიტომ და ვერც ეყოლება, სავარაუდოდ. და შედარება რო გავაკეთოთ, ახლა მეზობელი თურქეთი, ხო, რომელიც სანქციები არ აქვს, მაგრამ არის ზოგჯერ დასავლეთთან სერიოზულ დაპირისპირებაში, სიტყვიერ და ამ სიტყვიერ დაპირისპირებასაც მოაქვს ის, რომ მე თუ შევხედავ თურქულ ლირას რა დაემართა. და ეს მაშინ, როდესაც თურქეთი ნემსინა დაწეული ტანკით დამთავრებული ყველაფერს აწარმოებს და ჩვენ და 1 ტრილიონი დოლარი არის თურქეთის ეკონომიკა. ჩვენ რა ვართ მასთან შედარებით? და სხვათა შორის ყველაზე ადეკვატური რეაქცია ქართულ ლარს ჰქონდა, როდესაც ნახევარი სიტყვა იყო ნათქვამი დასანქცირებაზე და გაუფასურდა 60 მილიონი, ისევ ჩვენი ფული, ანუ რეზერვი დოლარი. ხო, დავხარჯეთ იმისთვის, რომ დაებრუნებინა და ვერ დააბრუნეს ძველნიშნულზე. ჩვენ არა ვართ ქუვეითი, რომ მუდმივად შემოსავალი ქონდეს და მუდმივად შევძლოთ ამ რეზერვების შევსება. ის რეზერვიც ამოწურვადი არის. გუშინ გაირკვა, რომ ის ოქროსოდებიც ვერ ჩამოდის საქართველოში, იმის გამო, რომ ამის ტექნიკური საშუალება, ანუ შენახვის პირობები ვერ აქვს. ანუ ძალიან დიდი პრობლემის წინაშე მთლიანი ქვეყანა დგება. მითუმეტეს თუ ვიზა ლიბერალიზაცია ევროპასთან შეგვიჩერდა, ნუ აი აქ მოხდება ეკონომიკური კოლაფსი. სამწუხარო რეალობა არის, როდესაც იძახდნენ რა არის ცუდი გამჭირვალებაში და აქეთ დაგვცინოდნენ, ხო? ეხლა ნახეთ რა არის ცუდი ამ ჭრალებში გამჭირვალებაში. ეს სხვადასხვაშორის ეხა საერთაშორისო პოლიტიკას ხო აშუქებს ბევრ ამას, ხო, უყურებთ და ბოლოს გახსოვთ ჰუსიტების მიმართვა, რო იყო, რო ჩხუბობდა და რაღაცას
რო დასავლეთს რო ედავებოდა და დაანდით გულზე რო იყო, აი დაახლოებით ამას მაგონებს ივანიშვილი და კობახიძე და თელეის ჯგუფი რო ედავებიან რაღაცა საქმეებს ურჩევენ, ლამის დუელში გამოიწვიონ და ასე შემდეგ. სხვა მართლა არ მახსენდება, აი ლუკაშენკო რო ლუკაშენკოა ისიც რაღაც დაყვავებით ლაპარაკობს და ალბათ ისიც ვერ გაბედავდა რომ რო ბრაიანი რო ჩასულიყო თავის დროზე მასთან ის არ მიეღო და ასეთეს შემოეთვალა რომ სანამ ფულს არ დამიბრუნეთ ან რაღაცას არ გამიკეთებს მანამდე არ შეგხვდებითო და აი ყველაზე მეტად აი ეს მაინტერესებს აი რის აი როგორ რის იმედად არიან რომ ასე როცა ასე იქცევიან ხო? ამ შემდეგ გადაცემაზე ერთი ორი ფსიქიატრიც მოიწვია, იმიტომ რომ იმათ მდგომარეობას ახლა პოლიტიკის გარდა ფსიქიატრების შეფასება ჭირ. ფსიქოლოგი არ ეყოფა ამ ფსიქიატრებს. და ხოჩერს აქვევით ყო ჩემი დაკვირვებაა, რომ როდესაც მათ ჩინეთთან დაიწეს ურთიერთობები, შეიძლება მოლოდინი ქონდა სანქციების, მაშინაც იცოდნენ რომ ბოლომდე წავიდოდნენ და ფიქრობდნენ რომ აი რაღაცა როგორც რუსეთის ეკონომიკა რაღაცნაირად ჯერჯერობით ამ ეტაპზე არის გადარჩენილი ჩინეთის დახმარების ხარჯზე და რაღაცნაირად კიდე სუნთქავს, ისე ჩვენ შევძლებთ ამას. მაგრამ ეხა ისიც ალბათ ვინმე ყავს, ვინც საერთაშორისო ურთიერთობებში ერკვევა და უნდა იცოდნენ რომ ჩინურმა ბანკებმა ძალიან შეამცირეს იგივე რუსეთთან გადარიცხვები და ანგარიშწორება სწორედ ამ სანქციების გამო და ნუგონიათ რომ ჩინეთი საქართველოს უპატარავესი ბაზრის გამო რაიმე რისკზე ავა და საერთაშორისო სანქციების წინამდეგ წავა როცა რუსეთთან რუსეთის გამო ამაზე წასვლა. ხა რუსეთი მოგწონს არ მოგწონს რაღაცას აწარმოებს და ჩვენ რას ვაწარმოებთ ანუ. ხო და თუ რუსეთზე ვლაპარაკოთ ბირთულ ქვეყანაზე და თვითკმარი წარმოუდგენელი რესურსების მქონე ქვეყანაზე და უზარმაზარ ქვეყანაზე ზუსტად ეს მაინტერესებს ვერაფრით ვერ ამოხსენი რომ აი ჰუსიტების არ იყოს რის ჰუსიტებს ისინი მაინც ისვრიან რაღაცა ამ რაკეტები მაინც აქვთ და ციტელ ზღვაში პრობლემებს ქმნიან და ეხა მინდა რომ ირაკლიმ და გიორგიმ ამიხსნან ეს ჩვენ ავისროლოთ ხო ირაკლი აი რა მოცემ აი რა როგორ ხედავ თუ ქართული ოცნება დარჩა საქართველოში შექმნილ მდგომარეობას მთავარი კარგი რაც არის ამ სანქციების დაწესებაში გამოჩნდა რომ ნამდვილად ამერიკის შეერთებულ შტატებსთან სოფლიოს ესმის მრავალათასობით ქართველი სხვა რომელიც არის გამოსული ქუჩაში. ვინაიდან ის საკანონმდებლო აქტები, რომელიც გიორგი მახსენდა და ყოველი განცხადება იწყება და მთავრდება იმით, რომ ეს რუსული კანონი წინააღმდეგობაში მოდის ქართველი ერის არჩევანთან. და ჩვენ ქართულ ხალხს არ მივატოვებთ ესეც იყო დღევანდელ განცხადებაში. და ეს რითი იზომება? არის თქვათ რეპუტაციული ორგანიზაციების მიერ ჩატარებული სოციალური კვლევები, მაგრამ 10000-ობით ხუჩაში გამორცული ქართველი ხალხის ხილვა გაცილებით უფრო ძლიერი გზავნილიანი ვიდრე ნებისმიერი სოციალური კვლევა და შესაბამისად ემოციურია თან ძალიან და მორალურ პასუხისგებლობას გძნობენ. და ამერიკის შეერთებულ შტატები და ის დასავლური დემოკრატები, რომლის ნაწილი ჩვენ გვინდა ვიყოთ, არასდროს არც ერთ გადაწყვეტილებას არ იღებს ადგილობრივი ხალხის წინააღმდეგ. მათ რა წამს დაინახეს, რომ ქართულ საზოგადოებას უკვე გადაწყვეტილი აქვს, რომ ეს ხელისუფლება არ არის პროევროპული და არის ღიად გაცხადებულად რუსული, შესაბამისად მათაც უკვე გადადგეს ისეთი ნაბიჯები, რომელიც ხარს უჭერს ქართველი ხალხის არჩევანს. აი მაგალითად ქართველი ხალხის აქტი, რომელიც დღეს დილით გამოქვეყნდა და დარეგისტრირდა წარმომადგენელთა პალატაში, ორნაწილიანი არის. ხალხის აქტი იმაში არის, სენატში. ხო, მეგობრობა არის კონგრესში და ქართველი ხალხის აქტი სენატში. აი სტრუქტურულად რო აიღოთ დოკუმენტი, ხო, ორი ნაწილისგან შედგება. ერთი არის რა შედეგები მოყვება, როდესაც საქართველოში საბოლოოდ დადგება შედეგი და რუსული კანონი მიღებული იქნება და იქ გრძელი სია არის და მე დარწმუნებული ვარ ხელისუფლების წარმომადგენლები ხედავენ თავიანთ თავს იმ კრიტერიუმებში რომელიც იქ არის ჩამოთვლილი და მეორე ნაწილი არის უშუალოდ ქართულ ხალხს რომ მიხვეთ იმისა რომ ხელისუფლების ხარდაჭერა შეწყდება ამავე კანონპროექტით
50 მილიონი დოლარი გამოიყოფა საქართველოში დემოკრატიისა და სამოქალაქო საზოგადოების ხარდაჭერისთვის. ანუ ლეგალურად უკვე გაიმიჯნა ქართველი ხალხი და საქართველოს მთავრობა და მოდი ესა ივანიშვილის რეჟიმი დავარქოთ. დავარქოთ. ივანი იმიტომ რომ ეხლა არის ივანიშვილის რეჟიმი საქართველოს წინააღმდეგ. ეს რექტორმა თქვა, რომელიც 4-ჯერი ნასამართლებია, რომ ქართული რეჟიმიაო. ოღონდ რეჟიმიაო. ხო. ქართული სუვერენული რეჟიმიაო. აი განცხადებები, რომლებიც გაკეთდა ბუშინ, ხო, მიანიშნებს, რომ როგორც ჩანს ისინი ელიანო ეს შეზღუდები იქნება მხოლოდ სავიზო ნაწილის და სამოგზაურო თვალსაზრისით, მაგრამ თუ განცხადებებს გადავხედათ, აშკარად, აი მაგათაც სენატორი ბიშის განცხადება მიუთითებდა, რომ ისინი ელიან საბოლოო შედეგის დადგომას ვეტოს დაძლევის თვალსაზრისით და შემდეგ უკვე გახდება ცნობილი იმ კონკრეტული ფინანსური და სხვა მექანიზმების ამუშავების შესახებ, რომელიც მათ ემუქრებათ და სხვა შორს აი თვალს თუ გადაავლეთ, ნუ როგორც სანქციები ხო ეს არის ამერიკის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი ყველაზე ძლავრი ინსტრუმენტი. და როდესაც მათ დაასანქცირეს მაგალითად წელს ბოსნიაში სერბეთის რესპუბლიკის პრეზიდენტი და მისი ხარდამჭერები პოლიტიკოსები, იქ აი განცხადებები რომ აიღოთ, რაც გაკეთდა, არის აბსოლუტურად იდენტური რასაც ეს საქართველოს იძახეთ. მაგალითად აი ოკუკო გვარად ასეთი პოლიტიკოსი იყო და იმან თქვა, რომ მე ამაყივარო ჩემი ქვეყნის სიყვარულისთვის დამსახურება. აი ზუსტად ერთი ერთში, ხო. არ ვიცი სად იწერება ეს განცხადები, მაგრამ აი სიტყვა სიტყვით გავს ერთმანეთს. ვინდა გუგლოთ ოკუკო. ოკუკო. ანისლავ ოკუკო დაგუგლეთ და შემდეგ დაგუგლეთ ქართველი პოლიტიკოსები და აბსოლუტურად იდენტური განცხადებები არის. ქართველი ოკუკო. ეს ოკუკოს მიმდებრები შეგვიძლია დავარქვათ. ოკუკოს მეგობრული აქტი რო ახსენა. როგორც ვიცით, მომავალ პირას იქნება ამის განხილვა და დაახლოებით ვადები არის ყველაზე მაქსიმუმ 60 დღე და აგვისტოს ბოლოსთვის, აგვისტოს დასაწყისისთვის უკვე დასრულებული იქნება და როგორც ჩანს ნაწილი ამ საქციების ესე ვთქვათ დამიზნებულია წინა საარჩევნო პერიოდში და როგორც ჩანს მე თუ ველი სერიოზულ სანქციებს დაწესება ეს იქნება წინა საარჩევნო პერიოდში აუცილებლად და ალბათ ის დისკუსიაც ნეგონ დასრულდა ამ ქვეყანაში რომ რუსეთში არიან პოლიტიკოსის ოჯახის წევრები იმიტომ რომ როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დააწესა სანქციები მათ შორის დაუწესეს ოჯახის წევრებს და იქ ღიად არის ნათქვამი რომ ეს ოჯახის წევრები ან ნაწილობრივ ჩართული არიან ამ პოლიტიკურ პროცესებში, ან სხვადასხვა ბიზნეს საშუალებებით იღებენ გარკვეულ სარგებლოს და ამ ქვეყნის ხარჯზე სარგებლის მიღება ძალიან ბევრ ადამიანს დაუჯდება ფასი. და დღეს ამას იქით ალბათ ჩვენ აღარ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ რაშუაშია ვინმე შვილი ან მეუღლე იმის გამო. რაღაცის ბიზნესი, ბიზნესმის სტირო და ერთი რაღაცა. აბა რა დაშავა იმ რავალმა ათასმა ქართულმა, რომელიც ქუჩაში არის გამოსული, რა მათ არ უნდა. ანუ თავიანთი შვილები უნდათ ესე იგი გაგზავნონ ამერიკაში და ევროპის რიმაბერაზის შვილის თურმე ლონდონში სწავლობს. ესე იგი მათ უნდა თავიანთი შვილებისთვის ამერიკას და ლონდონის და კორუფციით ნაშოვნი შვილების წირავენ, ესე იგი რუსეთისთვის და გაგზავნო თავიანთი შვილები ვარკუტაშიც იქნება რაღაც უმაღლეს სასწავლებელი და ჩვენ გაგვიშვა. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის ჩელიაბინსკის ტექნიკუმში. ეს რასაც აკვირდავთ უფრო დიდ მასშტაბში რუსებიც იგივე საკეთებენ, ხო, ყველა რუსეთის ხელისუფლების მაღალჩინოსნის შვილიც ევროპაში ან ამერიკაში ცხოვრობდა, მოქალაქეები იყვნენ, აი მახსოვს პესკოვის შვილი ევროპარლამენტარის თანაშემწე იყო და პარიზიდან სელფებს დებდა ყვითელი ჟილეტების აქციები და ავლოვის შვილი, მედვედევის შვილი და ასე შემდეგ და ეს მეთოდოლოგიურადაც ივანიშვილის შვილი სხვაგვარად ცდილობს ახლა მოქალაქეების მიღებას და რო თუ შეიძლება ეს ვივიენ ივანიშვილი. აა და ასე ვიცით ამერიკის ტერიტორიის დატოვება რა. პუტინის შვილებიც თავის გვარზე არ არიან, ესეც მნიშვნელოვანია. ქვეყნის გვარზე არის, კი. და ასე ვიცი რაღაც მინდოდა მეთქვა რომ და ირაკესაც დაასრულებინებ. ან და დაასრულოს ირაკლებ რაღაც ის ქონდა ასე სამთავრო. ხო, ეს ადამიანები არიან ზრდასრულები და მათ უნდა ისმოდეთ რასთან გვაქვს საქმე და თუ რაიმე შეუძლოთ ეცადონ რომ გადააყენონ. ან ასე გამოხატონ ან გადააყენონ მათი მშობელი იქნება ის თუ ოჯახი. კი ბატონო, ნამდვილად. ასე რაც მინდა დავამატო მოკლედ სანქციებს არის ის რომ აი თუ გადავხედავთ ამ სანქციების ისტორიას ლოგიკური გაგრძელება მოლდოვის შემთხვევაშიც იყო ჯერ სავიზო შეზღუდები ამერიკის შეერთებულ შტატების მხრიდან, შემდეგ ფინანსური სანქციები და უკვე ამას უერთდება ევროკავშირი და დიდი ბრიტანეთი. ასე რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი, მითუმეტეს რომ კამპანია არსებობს უკვე ევროპარლამენტარების კიდე, ხო, ამის პარალელურად ჩვენ ვიხილავთ უფრო აქტიურ ვიზიტებს ისეთ ქვეყნებში, რომელიც საერთოდ არ ითვლება საქართველოს პარტნიორებად, იმიტომ რომ როდესაც ხელისუფლება იზოლირებული არის საერთო ცივილიზებული სამყაროს მიერ, მათ ჭირდება
დებატ გარკვეულ დონეზე შვიდა მოხმარებისთვის, მათ შორის რო ხალხს აჩვენონ, რომ ისინი საერთაშორისო მე მეკაპოშობა მაგისი ნიადაგი მოამზადა, როდესაც აფრიკაში იყო წასული. ეს გასაფრთხოება იქნება ირანში თუ დაბადების დღე, არ ვიცი მე, რომელიმე აფრიკულ ქვეყანაში ისინი ყველა შესაძლებლობას გამოიყენებენ, რომ რაც შეიძლება აქტიურად იმოგზაურონ მსოფლიოს გარშემო და შეიძლება ბელარუსშიც ვიყილოთ ისინი ოქტომბრის პერიოდში, ამიტომ ეს ამბავი გვიყვი. კი, ხა რა ის აი მას შემდეგ რაც ნახეთ ირანში, ყველა აბსოლუტურად ყველაფერი შესაძლებელია. და აი საფრთხის სიცხადეო კარგად დავინახოთ, შემიძლია თავისებურად უნდა ვისაუბროთ იმაზე, ანუ რა საფრთხის წინაშეა ჩვენი ქვეყანა, ხო აქ გასაგებია სანქციები და ასე შემდეგ, მაგრამ გადამწყვეტი დღე იქნება ოქტომბრის ის დღე, როდესაც საქართველოს არჩევნები ჩატარდება და ეს კარგად უნდა გავიაზროთ რა ტიპის გზაგასაყარზე დგას დღეს საქართველო, იმიტომ რომ ის ბევრი ადარებს ამ ხელისუფლებას, აი ორბანს, ფიცოს, ანალას, კაჩინსკის ხელს, ეს არის ჩემთვის სრულიად არარელევანტური. მე საერთოდ არც კიდევ ვაქმევდი ევროკავშირის იმ ქვეყნებს ავტორიტარიზმს, მე პირადად, იმიტომ რომ ისინი არიან ევროკავშირის წევრები, მათზე მოქმედებს თვითონ ევროკავშირი, ასევე ამ ქვეყნის შიგნით არის ველა თავისუფალი სასამართლო, ვიზა ჩვენთან შეიძლება არის, პოლიტპატრონები არიან, ასე შემდეგ და მილიონი ბელკეტი ასევე ხელისუფლებებზე, რომელთაც შეიძლება მათ რაღაცნაირ ბიჯები გადაადგმინონ, თუნდაც გვახსოვს რომ უნგრეთს გა უკმებინეს ეს აგენტების კანონი. ხო და ბოლოს მართლა იმისი ხიფათი არ არის, რომ გუბერნიათ იქცენ და უკანაეზოდ და კადიროვის სათარეშო უბრალო ტერიტორიად იქცეს, ხო? ყველაფერში თავი დავანახოთ. ანუ ჩვენ, როდესაც გვინდა ადამიანებს აუხსნათ ასაფთხის წინაშე, ჩვენ უნგრეთი არ გავხდებით. ჩვენ შეიძლება გავხდეთ ამ ბელარუსი, კადიროვის ჩეჩნეთი გავხდეთ. ან არავითარი ბელარუსი ფაშინიანამდე და ასე შემდეგ. ამიტომ კარგად უნდა გავიაზროთ, რომ ჩვენ გავართ, ანუ თავისუფლების, ორიგინალურობის, კრეატიულობის ყველა ნასახი შეიძლება გაქრეს ამ ქვეყნიდან და ის ადამიანები, ვინც აი ნეიტრალურები არიან და ყოველთვის კონფორმისტულ გადაწყვეტილებას იღებენ, აი ეს კონფორმისტები დადგებიან სწორედ კადიროვიზაციის მხარეს. და ჩვენი გადასარჩენია ეს ქვეყანა, ჩვენ უნდა დავდგეთ მტკიცედ აქციებზეც, ქუჩებშიც და ბოლოს უნდა მივიდეთ ყველა არჩევნებზე და მე იმედი მაქვს, რომ აი ეს ახალი თაობა, ეს რამდენიმე ასეული ათასი ადამიანი, ვისაც წინა არჩევნებზე არ მიუწია ხმა და პირველად გააკეთებს არჩევანს 2024 წელს, ჯენზი მოვა და ამ ქვეყანასაც გადაარჩენს და გაგვიყვანს იმ გზაზე, რასაც ქვია საქართველოს ევროინტეგრაცია, ხო? იმიტომ ეს არის ხელშესახები, აი მაგიდაზე გვიდევს ეს შემოთავაზება. მაგრამ აქ ყავს ხელისუფლება, ვინც იმ შემოთავაზებებს მისაღებ პირობებს არ ასრულებს. მაგრამ თუ გვეყოლება ხელისუფლება, ვინც ამას შეასრულებს, ჩვენ შეგვიძლია ძალიან სწრაფად გავიაროთ ეს გზა. ხო და თან ყველაზე მთავარი ძრა არის, რომ ის კი არა, რომ რაღაცა ეფემერულ ოცნებებს მივსდევთ, ხო? აი მაგიდაზეთებს. აი გეუბნებ, ერთი ხელის გაწუდენაზია ჩვენი შვილების და ჩვენი მშობლებისთვის, რომელიც ისტორიულად არასოდეს არ ყოფილა. აი ყველაზე დაჩაგრულები არიან, ხო, სიამდვილეში, ხო და ჩვენ კიდე 26 მაისს დაუბრუნდეთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი, არ გვითქოს, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, წელს არის და ამითიც არის ხვალინდელი 26 მაისი გამორჩეული, არის 1924 წლის აჯანყების, ანტისაბჭოთა, ანტისაოკუპაციო და ანტისტალინური აჯანყების 100 წლის თავი. 100 წლის წინ 1924 წელს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მოხდა ამ ქვეყნის ცხოვრებაში, როცა ქვეყნის ძალიან დიდი ნაწილი იარაღით ხელში გამოვიდა საბჭოთა ოკუპაციის წინააღმდეგ და ამ აჯანყების ჩახშობის შემდეგ ოკუპანტებმა, სტალინმა და სხვებმა დააყენეს აქ სისხლის მდინარეები, იგივე დამფუძნებელი კრების 11 წევრი დახურდეს, სიკვდილი დასაჯეს. ერთ კვირაში მინიმუმ სხვადასხვა გათვლებით 3-დან 7000 ადამიანამდე იქნა სიკვდილი დასჯილი, აი მასიური მართლა სისხლის მდინარეები დააყენეს და ერთ სიტყვით მე-20 საუკუნეში საქართველოს ჩვენს წინამორბედებს, ხო, წინა თავებს აქ ეს მსხვერპლიც იშანთებოდა ჩვენი მეხსიერებიდან და ქრებოდა და აქრობდნენ და შლიდნენ, მაგრამ ეს უზარმაზარი მსხვერპლი, რომელიც ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს წინამორბედ თაობებს აქვთ გაღებული, სწორედ ევროპული, მაშინ ევროკავშირი არ არსებობდა, მაგრამ ეს ევროპული იდეა არსებობდა და ამ ცივილიზებული ცხოვრებისთვის გაღებული მსხვერპლია ეს, რომელიც 100 წლის წინ გაიღო ჩვენმა საზოგადოებამ და ამითაც
Dat is tuli var. Tam pasus gelobi tazar. Çöni tavba da, çöni mumdenu tavba. Dat is tuli. Da ayes koda peri agas neret modis sertobliyo başı. Xalinde loz davuk smais. Da xalşur zan sa interesu da. Eses unda agnishnero. Rad skartuli otsne ba. Xeli sufle başı. Loz davuk smais. Ki agnishnaven. Magram matvis loz davuk smais. Yar agas etnografiyuli tashpanduris. Tresas saulis. Romesas patriotuli. Patriotuli. Şinarsi arak. Tliyana dat salis. Ambay ka bazrobari. Agas ebs xidian. Ek saçmele bi dampitauri dimpitauri ai sari matvis 26 maisi da ara kho tsvadi tsvadi ari 26 maisi da ara politikuri patriotizmis akti rats am evropuli politikuri ideis simbolo ari kho 26 maisi ai sari gamoshignuli 26 maisidan qolonari ai ai brzulis ai es ai es mixiereba romlis romsas unda ganasakhierebes 26 maisi tsashili svadzvis saintereso iqo ro ert-ert tsina 26 maisi robert sturuasis iqo ai am komunisti funktsioneris პლაკატი გამოტანილი რუსთაველის გამზირზე და მე ყოველას გაახსენდა და მე გააქრეს. როგორი იყო რობერტ სტურუა კომუნისტების და უპარტიოთა ურღოვი ბლოკის კანდიდატი საბჭოთა ნომენკლატურის ცნობილი წარმომადგენელი. კი ბატონო და საბჭოთა ნომენკლატურას გვაზეიმებდნენ 26 მაისს. მაგრამ ერთი პატარა დეტალი ისევ გეორგი. და გამოვიტანოთ მე როკოსტავას ფოტოები მის დაბადების დღეს არის ასევე 95 წლისთავი და არა თქვენ. ხო, ხვალ უნდა ვიზეიმოთ ისე რომ რაღაც ჩვენმა წინაპრებმა სიამაყე იგრძნონ და ეს მართლაც საოცარი დღე იქნება და ძალიან მიხარია რომ ჩვენ გვექნება პატივი ხვალინდელ დღეს მივიღოთ მარში ხვალინდელ მარში მივიღოთ მონაწილეობა ერთი პატარა კითხვა მინდა გიორგისთან აი ისრაელი როგორ შეხვდებოდა შენი აზრით ეხლა ლაშა შაკულაშვილიც მეყოლება ბოლოს და შეიძლება მასაც კითხავ მაგრამ აი რა როგორ რი ემოციით და რეაქციით შეხვდებოდა ეს რაისის დასაფლავებაზე ჩასვლას ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრის სადაც იძახოს სიკვდილი ისრაელს სიკვდილი ამერიკას პირველში გაუკვირდებოდათ იმიტომ რომ გაილოს ხმისმიცემის შედეგებს ვხედავთ იქ საქართველოს ყოველთვის ნეიტრალურ პოზიციას იჭერს და ესეთი ძალიან ცოტა ქვეყანა იმიტომ ძირითადად უმრავლესობა აბსოლუტური უმრავლესობა გაილოს წევრების სულ პროპალესტინურ პოზიციებს აფიქსირებენ მეორე რა თქმა უნდა შოკი იქნებოდა იმიტომ როგორც გითხარით არც ერთი დასავლური ქვეყნის ლიდერი იქ არ ჩასულა და ძალიან მოულოდნელი იქნებოდა ეს ხა რეაქცია შეიძლება ჰქონდეთ არ ვიცი მაგრამ მინიმუმელს დაიბარებდნენ და კითხავდნენ იცვლით თუ არა საქართველოს კურს და პოლიტიკას თუ ცვლის ისრაელთან კითხვა გაჭდება ხო ამაპირებთ ჩვენს პალესტინის აღიარებას როგორც ეს ნორვეგია და ესპანეთი აპირებენ და კი ბატონო ხო ეს მაგრამ იქ ნორვეგიის და ესპანეთის პრეზიდენტები რაისის დასაფლავებაზე არ ყოფილან ხედავ from Zimea House და მინისტრები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გიორგი ლოლაძე, ზურაბატიაშვილი, ირაკლი გაბიძაშვილი და გიორგი კანდელაკი იყო ჩვენთან ერთად. მე მგონი საინტერესო ბლოკი გამოვიდა და ეხა ლაშა შაკულაშვილს გავიცნობთ მეც უფრო ახლოს უკვე სტუდიაში, ოღონდ მცირე რეკლამის შემდეგ.